მოგესალმებით და დაგიბრუნდით უკვე როგორც დაგვირდით წინა ვიდეოში რაც თქვი, ანუ შემდეგი ფეხბურთელების რეიტინგების განხილვა და დღეს განვიხილავთ პრემიერ ლიგის საუკეთესო და ლა ლიგა საუკეთესო ფეხბურთელები, ასევე კონკრეტულად კლუბები, რა თქმა უნდა ოფიციალური ყველაფერი და მადლობა წინა ვიდეოში ისე რომ აქტიურეთ და დიდი მოთხოვნა იყო გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. Წავედით და მივადექით უკვე, ნუ ხედავთ ალბათ Best La Liga Santander Players. Okay, ნახოთ. Ну, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად მეც არ ვიცი ისე იწერება უცბად. Და Alaba La Liga-ში Alba Alaba ერთად იქნება. Alaba და Alba. Ну, რა ვთქვა, Alaba 77, ну, Shadow-ზე კი ბატონო. Ну, ეხა Alaba როგორც იცით, რომ თამაშობდა Bayern-ში left back-ზე, ну, ამის ეხა მცველობა, რავი. Ну, Austria-ს ნაკრებში CDM-ზე თამაშობდა, ალბათ გახსოვთ FIFA-შიც გამოდიოდა. Რავი, Shadow-ზე წავა რა. Ну, ალბათ იქნება, кай იქნება, რატომღაც ეგრე მგონია. შემდეგი კარვახალი, არ ვიცი, ეს კაცი არის მთელი ცხოვრება 84, 83, 85, წინაზე 86 იყო, ალბათ ტრავმებიდან გამომდინარე, ალბათ, რა ვიცი, ну, დაწერეთ რეალის გულშემატკივრებმა. Да კარვახალი 80 ფეისი, 78 პასი, 80, არ ვიცი. Არ გამოგვადგება. Ну, ამის ტოცი იყო მახსოვს FIFA 16-17-ში, კარგი იყო, სხვათაშორის ჩანზე იყო. Არა, არ გამოგვადგება არანაირად. Ну, კარვახალი როა შეიძლება რეალის გულშემატკივრებმა ან ესპანეთში. შემდეგიც გადავიდეთ. Papu Gomesi 87 ფეისი, 78 დარტყმა, 84 პასი, 87 დრიბლინგი, 55 ფიზიკა. Ну, чип Месси არის Papu Gomesi. Რა ვიცი, კარგია, ქამზე სტარტერ გუნდში იდეალური არის. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ შემოგთავაზებთ როგორც FIFA გამოვა 20000, ანუ ბიუჯეტური გუნდი, ან თავიდან ასაწყობი 20000, 50000, მაქსიმუმ 100000. აი ესე ნენელა, შემოგთავაზებთ La Liga, Premier Liga, Bundesliga, საფრანგეთიდან, ну, საინტერესო იქნება და რა თქმა უნდა, ძლიერი, ასე თქვა, ჩეთერების გუნდი, რომ გამოგადგეთ სათამაშოდ, ну, ეს იქნება Division Rivals-ი, Weekend-ი, Squad Battles-ი და, ну, რავი, ყველგან, ну, Draft-ის გარდა, Draft-ში კიდე სხვა რაღაცა არის. Ну, Gomesi-ია. Ну, რა თქმა უნდა, სკილები 4-4-ზე ქონდა, სკილი და ბიგფუტი. Შემდეგი არის კოკე. დატოვა თავის, ასე ვთქვათ, ბრატმა საულმა, ну, ჩელსიში გადავიდა, დარჩა კოკე. კოკე 85 რეიტინგი, ну, ესეც ხანზევით, ხანქვევით, რავი, ну, სტაბილურად არის, ასე ვთქვათ, რა. 70 ფეისი, 75 დარტყმა, 85 პასი, 80 ფიზიკა, 79 დაცვა, 91 დრიბლინგი. რავი, engine-ზე წავა რა. Ну, ესეც დასაწყისისთვის. Ну, ეს ის კარდი არაა, რომ გამოგადგეთ, რავი, 2-3 თვე. წავა რა. Арц карги, арц цуди. Шემდეგი, Oyarzabal-ი და David Silva. Oyarzabal-ი, ну, left wing-ერი არის, Camero იყოს, უფრო кай იქნებოდა შუიდან, ну, engine-ზე. ასე თქვა, გაასწორებდა 82 აჩქარება დარტყმა, 81 პასი, 94 დრიბლინგი, ну, ფიზიკა დაცვა. Арафери, ну, რავი, ფლანგის არის და, ну, კატალისტი, ну, ჰანთერი შეიძლება, მაგრამ რავი, რა გითხათ, არ ვიცი. Ну, დევიდ სილვა. ამუჭერი, ну, შეიძლება ამომეჭრა ეს მომენტი, ну, ფეისი არის მარაზმი. მგონი ცოტა მომატებული არის, 63 აღარ მახსოვს, უფრო დაბალი იყო. Ну, რავი, აბა, ну, არ განвихილავ, არ გეწკინოთ. მიუხედავად, ზოგადად დევიდ სილვა მაგარი ფეხბურთელი იყო City-ში. Ну, Sociedad-ში თავიდან რაღაცა 1-2 თვე, ალბათ, რავი, მეტად ეხა Sociedad-ის თამაშებს არ უყურებ მეტნაკლებად, მაგრამ რაც ვიცი, ინფორმაცია. Რავი, დევიდ სილვა. რავი, უყურებ და არაფერი არ შველის, რავი, მაქსიმუმ, რავი, კატალისტი, არა, არ ვარგა. კაი, შემდეგ. Ო, ბიჭო.
აზარი 85 ბაზარი არა. აზარის მაზარი. მართლა აჯობა იმდენი ვთქვით აზარის მაზარი, აზარის მაზარი ძმა დაიწია რეიტინგში. Depay. What's wrong? What's happening? ეს რა არის? იე. 85 რატო ჩემო ძმა? ძმა ხარ თუ რა ხარ? და ანუ Depay 80 არ იე 87 მეგობრებო. 87 ლიონში ძალიან მაგარი იყო. Ну ეხა ბარსაშიც გადმოვიდა, ну ეხა მიუხედავად ეხა ბაიერმა გაგვაქრო ეს თა რამაცია. ბარსელონას გულშემატკივარს რაცია გერმანიის ნაკრების ფორმა, მაგრამ მოდი ბარსა და ასე შემდეგ გვერდზე გადავდოთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, ჯერ ფეხბურთი მიყვარს, შემდეგ ჩემი საყვარელი კლუბი. ასე რომ, რა ვიცი, მოგიწოდებთ რომ თქვენც იგივე გააკეთოთ, აი ეს ერთი და იგივე ერთი და იგივე რაღაცა არ ჩაიხვიოთ კლუბი, რომ აი იმის იქით რომ აღარ იყურებთ, არა, ფეხბურთი შეიყვარეთ, ფეხბურთი შეიყვარეთ და მერე თქვენი საყვარელი კლუბი. ბატონმაც არა, გერმანია ძალიან მაგარი. ბატონმაც არა, ბაიერნი ძალიან მაგარია და ვაღიარებ. მე ბარსელონელი, ასე ვთქვათ, გულშემატკივარი 1997-დან, ну 7 წელს ვიყავი, რივალდო და ოვერმარსები და ასე შემდეგ. ნუ ხედი, იქიდან მოყოლებული ბარსელონას, ასე ვთქვათ, გულშემატკივარი ვარ, ფანი, რავი, ყველაფერი, რავი. ჩემთვის ბარსას თამაში არის დღესასწაული, მართლა გეუბნები. Ну, кризиси არის, მაგრამ ეგ არაფერი. ხო, ну, ცოტა გაგვიძელდა ლაპარაკი, მაგრამ Depay-ზე მინიმუმ 87. ეს რა არის? Ну, кай არის 82 ფეის, ეხა ცენტრ ფორვარდისთვის, ეხა აზარი ლეფტვინგერი არის და 84 ფლანგისთვის. ცოტა ნაკლები არის, ну, ჰანტერზე გასაჭირში წავა. ზვირიც არ ეღირება, მაქსიმუმ შეიძლება 100,000-დან დაიწყოს აზარი და მერე ჩამოვა. გაიაფთება. Ну, Depay-ის weakfoot-ი 3 ქონდა, skill-ი 4. არ ვიცი, თუ 4-4-ზე ქონდა და ესე იდეალურია, მაგრამ წავა. აზარი და Depay წავა მაინც. ცუდი ქარდები არა, ну, სხვათა შორის სტატები ნორმალურია. შემდეგი უნდა ერაო გრიზი ფრიზი. აუ, ну, არ ვიცი. რას გავს? ისე როგორ ევასება Atletico EA Sports FIFA-ს გრიზმანის ახალი ფოტო არის ეს. სხვათა შორის გზელიც მაქონდა ეს შეკრული და ატლეტიკოში რო გადავიდა უცბად, რავი, სხვა გრიზმანი არ. ნუ გრიზმანს ეტყობოდა სახეზე, რომ აი ვერ შეეწყობა ასას. კი, ძალიან კარგი და მაგარი ფეხბურთელი არის, ასე ვთქვათ, კლასნი, მაგრამ ბარსელონაში არც მისი კლასნი, არაფერი, ვერაფერი ვერ დავინახეთ. ამიტომაც ნუ თვითონაც ტიპს ეტყობოდა რა არ უნდა ბარსაში, რა ესე ჩანდა. ხო, ის არ უნდა ბარსაში, მაგრამ ფაქტი რაღაცა აი უხასიათო თამაშობდა რა და დააკვეს 87 ქონდა თუ არ ვცდები, ესტე 85 გრიზმანი არ დასაწყიში, აი თუ გაგიმართლოთ პაკში წავარა ესე ვიკფუტი 3 ქონდა და სკილი 4. ჟორდი ალბა. Ну, родиндели суратია ამის. Ну, მგონი შარშანდელი, არ ვიცი. Ну, ეხა თმები გადაინერგა თუ არ ვცდები ჟორდი ალბომ და ეს. სხვა, вообще სხვა არის, ძველი ფოტოა მოკლედ. ფეისი აქ კატასტროფულად დაკლებული, 92 ქონდა თუ არ ვცდები 86. ცოტა პასი 81, დრიბლინგი 4. Ну, აა, წავარა რა. ე ფანგისთვის რავი, ხა იქ თუ რა ქვია, ჩეთერული ისინი კორეელი რო არის სონის ბიძაშვილი, ნუ ბიძაშვილი არა, მაგრამ ხო ხდები, თუნც არის ვულში გადავიდა კორეელი, სხვათა შორის ჩვენ ყავდა 5 ბიფუტი. გაასწრებს რა და ფანგზე, ნელია რა. რავი, ჯორდი ალბა წელს გააბანძეს, ასე რომ რავი, წავარა, ნუ გრიზმანზე არა, იმიტომ რომ აჩქარება ნელი. Ну камზი შეიძლება რომ უკან დაწიო რა. არა, რთულია გრიზმანი ფიფაში არასოს არისო, ნუ ერთი პერიოდი იყო გამორჩეული. კაი, შემდეგი და ნუ არ ვიცი, ეს ლალიგა არის. აი დაწერეთ ლალიგას ფეხბურთელები, ეს რა არის? Ну სინამდვილეში რა ხდება აქ? პარე ხო 50. არ განვიხილავ პასი, კი ბატონო 90. ნუ არ ვიცი, 50 ფეისი პარე ხო უნდა ეკუთვნოდეს თუ არა? ეგეც დაწერეთ კომენტარებში, რა უბედურება. კაი, ну, არ განვიხილავ, იმიტომ რომ არ გირჩევთ. ანუ ეს მარტო დათვალიერება და უი რა მაგარი ხარდა და რაღაცა არა. ჩემ რჩევებსაც რა სამომავლოდ რომ ეკითხებით ხოლმე, აი نيكოლოს ამ ეს ვიყიდო, ამას მირჩევ, აი აქედან დაიწყეთ უკვე. აქედან დაიწყეთ უკვე
რომელი ფეხბურთელს გირჩევთ მე და რომელი არა თქვენ გუნდში. პარეხოს არ გაიკარო. ამოვა გაყიდეთ. არ იყიდება SBC-ის ჩარტზე მოჩ. ლორენტე. არ არსებობს. მაისა 86-იანი სიემი ლორენტე ცმ. ძველი ნიკოლოზი 2018-ში სიემს ვეძახდი ცმ. 88 ფეისი. ჰაი ჰაი. სასაული. ძალიან მაგარი ქარტი. მინიმუმ 200-300,000 იღირება. ნუ ჰიბრიდებზე წავა, ის არის ესპანეთიო, 88. ნუ ბოლოს მახსოვს ევრო 2020-ის კარდი, მწვანეები რო იყო, კარნავალი ფუტბოლ თუ რაც ერთქო, აღარ მახსოვს, ეგ ივენთი იყო, ვაიდბექსი იყო 96-იან. ეს უკანაც ითამაშებს. თუ ისე ძველი თემები არის ცბზე ითამაშებს, ანუ დაცვაში 7-ზე, როგორც ჩვენ ყავდა ტოცი. პიპიში გავპაკეთ. ძალიან მაგარი კარდი არის. უკომენტაროთ 88 ფეისი, 90 დარტყმა, 81 პასი, 82 დრიბლინგი, 78 დიფენსი, 82 ფიზიკა. გირჩევთ ყველა, სასწაული კარდია, რავი. ლა ლიგას რაც მიყვები, ერთ-ერთი ის მომეწონა. 88 ფეისი გამიგვირდა, რავი. დაწერეთ კომენტარებში. ეთახმებით თუ არა, ნუ პარეხო გავიარეთ, აზრი არ აქვს და შემდეგი ეს კასტილებიანი ხალხი, მიუხედავად რესპექტ სერხიო ბუსკეს, მაგრამ 42 რა არის? 41 მაინც ყოფილი. ან 36, მაგრამ ჟირუ რამდენია? 29. სერხიო ბუსკესი უკომენტაროთ, ნუ პეში კაი იყო, ნუ უпросторот э футболში, и футболი როგორც გენებოთ, и футболი უფრო ხო, სწორია. ნუ პეში იკეც კარგი იყო, მაგრამ ბუსკესის ჰელოვინი მახსენდება FIFA 20-ში, ხო, ჰელოვინის კარდი FIFA 20-ში 19-ში. ნუ შეიძლება ვწდები, იქ მაგარი იყო ეს. ნუ არ განვიხილა, მივხედავ ბარსელონას გულში მაწკივარი ვარ, არ განვიხილა ბუსკეს. არ ჯერარდ მორინოს, ორივე ცუდია. იგივე მეთოდი, ამოგივიოთ, გაპაკავთ, გაყიდეთ. არ იყიდება SBC-ისთვის შეინახეთ. მეც ვერ ვიტყვი, ნუ რავი, კატასტროფაურია. ოპა, რა კაცი, დეიონგი, ოღონდ ლიუკ არა, ლიუკ დეიონგი არა. დეიონგი ძალიან მაგარი კარდი არის, CM-ი 87. დაცვაში ამას ჰაი უწერია, შეტევაში მედიუმი, როგორც გენებოთ, 81 ფეისი, 79 დარტყმა, 85 პასი, 88 დრიბლინგი, 88 ძალიან მაგარია. მომატებულია ალბათ, რა ვიცი. 77, ნუ ეგრე მეჩვენება, ბევრია. 77 დაცვა, 88 ფიზიკა. კანფე ძალიან მაგარია. დეიონგი თემა. ლორენტე დეიონგი შუაში უკვე კაია, ლა ლიგას თუ აწყობთ. მოდრიჩი. Ну Модричи, рави. Ай ха, მიუხედავთ Модричи ძალიან კლასნი იყო, ძალიან მაგარი, დეიონგი მიჩემია, ლორენტე მიჩემია. ასე რომ, რა ვიცი, რა გითხრათ, ну დეიონგი ჯობი და ლორენტე. კაი, გადავედით. რავი, ეს ლა ლიგა არ არის, ეს არის კასტილებიანი, ინვალიდი ხალხის სტატები. ეს რა უბედურება. აგუერო, სინო, ვინცველები ხართ, მიხვდებით. ამის Twitch-ის მუსიკები იყო კატასტროფა. The kind again con Agüero papá juegas al fútbol poniendo lo mejor de ti Latino Agüero, ну, рави, 87-იანი Agüero, გაპარტახებული ფეისი, უკომენტაროთ არც. Рави, ხა, რო გეუნებით არც გირჩოთ მეთქი, რაღაცა შეიძლება მე დავალდო აი ესეთ პაკში, რა სტარტერ პაკში და ვაოსო ვათამაშო. 71 ფეის, მაგრამ ამეთ ვათამაშებ შემიძლია, მაგრამ დავიტანჯები რა. დარტყმა კაი აქვს, დრიბლინგი კაი აქვს, დანარჩენი არაფერი. ტონი კროს. ნუ უკომენტაროთ, აზრი არა განხილვას, ნუ პასი კაი აქვს, დარტყმა იდეალური, დრიბლინგი იდეალური. ფეისი კატასტროფა. 70 რო კონდეს კროს. ჩემი აზრით იმსახურებს, ეგეთი ნელიც არა, რავი. და ბუსკესი 82. ამეთ ბუსკესი ძალიან განელდა, მაგრამ 42-ს მაინც არ იმსახურებს. კაი. ოპა, ელ პისტოლერო, ნიკოლოზის ტოცი. რა მაგრად მინდოდა ეს კაცი რომ გამიპაკა, მაგრამ რა. კაროჩი. სუა. არა მეგობრებო, 72 ფეისი ტოცი გახსოვთ? ცოტა ნელი იყო მაინც და ეს წარმოიდგინეთ როგორი ნელი იქნება.
მიუხედავად სულ არის 4 ისეთი სახე აქვს რომ აი დაბერებულია და რავი 72 ფეისი ფუნო დარტყმა ეხა ყველა მეც რავი არ გირჩით რავი აი დასაწყისისთვის წავა რა არა რავიც არა არა ნუ კაზემი რო განვიხილეთ ფეისი არა ნუ ლალიგიდან ძალიან ცუდი ამბები ო კურტუა ნუ ბენზემა კურტუა განვიხილეთ ბენზემას არც ან 2 ჰანტერი და 5 ჰანტერის არ უშვილის კურტუა კაი კურტუა კაი იყო ინფორმი კაი იყო მახსოვს მეც ვიყიდე კარგად იდგა კურტუა წელსაც გონია რომ კაი იქნა გირჩევთ და ტერშტეგენი ობლაკი ნუ ეს ორიც გავარჩიეთ ორივე კაია ობლაკი ჩემთან გიждდება ნუ ტერშტეგენი გახსოვთ უფი იყო 2000 FIFA 20 არ არსებს მორჩა ლალიგა ნუ ეს ის ჩვენი ლალიგა ბაზარია რავი აბა აი ეს არის მაქსიმუმი რომ აი ნახე რა დარხეული აქვს ლალიგას რომ ნუ ეხა ხო რეალობასთან ახოს არის FIFA-ს ანუ რეიტინგები შეიძლება ცოტა აცდენა იყოს მაგრამ მიახლოვებული ხო არის ლალიგაში რომ ორ მეკარეს ექნება რეიტინგი ისე მამენ ჩემთვის კაია მეც ყოფილი მეკარე ვარ ასე ვთქვა და კაია მიხარი მაგრამ არა ამ შემთხვევაში სასიხარულო 90 ტერშტეგენი 98 ობლაკი ეხა მივხვდით ლალიგა რა დონეზეა კარგით გადავიდეთ ეხა ცოტა პრემიერ ლიგურ ხასიათს ჯობია ხო წავედით პრემიერ ლიგას ვაგრძელებთ იმედია ეხა პრემიერ ლიგა და ეს ორი წელი თუ რავი უფრო მეტი რავი ზენიჩია ისეთი მაგარი ფეხბურთელები ნუ თან რონალდო დაბრუნდა რავიც საუკეთესო პრემიერ ლიგის ფეხბურთელები რეიტინგებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ წავედით აბა ნახოთ რა ხდება და კანსელო ხო 20 პრემიერ ლიგის საუკეთესო ფეხბურთელი ანუ რეიტინგები 20 კი ბატონო ჟუაო კანსელო პორტუგალიულად ეგრე არის 85 ფეისი ხა აი გარე მარფს რო უყურებთ FIFA-ში რა თქმა უნდა ზოგადად რო ვლაპარაკობ ჩათვალეთ რომ FIFA-ში ვლაპარაკობ თამაში ინგეიმში და არა რეალობაში რეალობაში კიდე სხვა არის ფეხბურთელი FIFA-ში კიდე სხვა არის ასე რომ იმედია ვინც ახლები ხარ და ცოტა ვერ ხვდებით FIFA-ს ენაზე ვლაპარაკო ნუ თუ ვიტყვი ხოლმე ვიტყვი რომ აი სინამდვილეში ესე და უკვე მიხვდებით ჟუაო კანსელო 85 ფეისი ну сам нормалзе однал мети ай 60% ну დასაწყისისთვის წავა რა კატალისტი და შეეშვი ან შედო ჰუგო ლორესი მაგრამ მეოსება 87 თუ არ ვცდები იგივე დატო ეს ადრე 88-ს იყო 90 არ მახსენებო 99-ს იყო არ ვიცი 87 ჰუგო ლორესი ხაზე თამაშობს მაგრამ რეფლექსი აქვს სასწაული 90 რეფლექსი რავი ლორესი კაია რა მახსოვს ჩემს მეტოქის ვეთამაშე რა თქმა უნდა უცხოელს მოწინააღმდეგეს და ჰუგო ლორესი გოლს არ უშვებდა ანუ ზოგთან კარგი იქნება მეკარე ზოგთან ცუდი ანუ ვერ გაიგებთ რა აი როგორც ალისონის მაგალითი ჩემთან ალისონი კატასტროფა თქვენთან მაგარია ჰუგო ლორესი რავი ძალიან მაგარია გამოგადგებოთ რა პოგბიტოსი ეი ფეისი მომატეს აღარ მახსოვს ახლა მეგობრებო FIFA 21-ში ფეისი რამდენი ქონდა, მაგრამ ეხა პოგბას კვალობაზე ეხა რავი მაღალი ბიჭია ჯანიანი, იდეალურია, 86 ქონდა, ეგ მახსოვს რეიტინგი, ერთი რეიტინგი მოიმატა 71 ფეისი. წავა რა. შედოუზეც დავთანხმდებით, ჰანტერზეც წავა. შედო ჰანტერი კატალისტი. უფრო ჰანტერი ჯობია რა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ CM-ზე, CAM-ზე პოგბა, ну, კარგი იქნება დასაწყისისთვის იდეალურია და გირჩევა. 71 ფეისი, 81 დარტყმა, ჩემი აზრით, დარტყმა უფრო მეტი ეკუთვნის 84-5, იმიტომ რომ აქ დარტყმა დაყენებული და კაი ძლიერიც, 86 პასი. Ну, 86 პასი, 88-ს დაუწერდი პოგბა. წელს სასწაულია, მაგარ ფორმაშია. 86 დრიბლინგი, ფიზიკა 80 ძალიან მაგარია. 65 დაცვა, არ ვიცი, ალბათ დაცვა ცოტა დააკლეს, მაგრამ ამ კაც დაცვას კაი აქვს. ძალიან მაგარი, ანუ ძალიან მაგარი რა, ანუ მაგარი კარდია, გამოგვადგება. ალექსანდრ არნოლდი აი აქ, მისტერ კუთხურა.
რა ვიცი, აბა 79 ფეისი რაიდბექსი არის ვარგებს, ეგრევე არის ვარგებს, დანარჩენი კაი არის, რავი, თუ გინდათ რომ გატესტოთ, გატესტეთ, მაგრამ FIFA-ში მთავარი არის სისწრაფე, თან გარემარბი. აი, შემდეგი და ბევრი კომენტარი იყო. نيكოლო სანჩოს რეიტინგი გთხო, გაგვიგედა, აი, მალე დაიდება რეიტინგი და აი, მივედით იქამდე. სანჩო 97-იანი, ნუ Manchester United-ში, რა თქმა უნდა, Dortmund-დან გადმოვიდა. Manchester United ძალიან გაძლიერდა მიუხედავად Young Boys-თან მარცხი, ეგ არაფერი. მოაგვარებს, მოახერხებს და ეხა ჯგუფიდანაც გავადა. Ну, ჩემპიონთა ლიგაზე შანსები აქვს. ძალიან მაგარი შემადგენლობა ყავს რა Manchester United-ს. ძალიან, ძალიან. Sancho 91 ფეისი, უკვე ცუდია, 76 დარტყმა, ცუდია. White midfielder-ი არის 82 პასი, 94 dribbling-ი, კაია, skiller-ია, ეგეც ვიცოდეთ. 4 ხუთზე არის 4 big foot-ი, ალბათ ან 3 და 5 skill moves. რა ვიცი, აბა hunter-ი რა, იმიტომ რომ 76, ანუ დაბუსტავს pace და დარტყმას. Ну, ეხა ახაც ჩემი სტრები, ჩემი chemistry, ну, суфта თქვია chemistry, მაგრამ ჩვენენაზე ესე საუბრობთ ხოლმე chemistry. Chemistry, ასე ვთქვათ, რავი, თუ არ შეიცვალა Hunter-ი, თუ არ შეიცვალეს რაღაცა, არის ხოლმე ყოველ წელს boost style-ებში, chemistry-ებში არის ხოლმე პატარა ცვლილება, ხან რას უცვლის, ხან რას, მაგრამ ну, ძირითადად შედო Hunter-ი და ისინი ჩება რა. Ну, Hunter-ს დაუყენებ და რავი, რა, გაკაჩავ რა. Ну, ეხა ვინც skiller-ები ხართ და აი ავანტყოფურად საჯარი მომდე skill-ი თუ არ მიხვედით, აი კონფეტ თქვენთვის. Robertson-ი 97 ფეისი, ამას ნაკლები ქონდა და 84 საიდა. წავარა, წავარა, 76 ფიზიკა, 82 დეფენსი, წავა, შედოუ დაუყენ. წავა. კაია, ცუდი არა, წავა რა. და ვაუ! Ruben Dias-ი 87? ბაზარი არა, ძალიან მაგარია, მაგრამ ფეისი რას უგავს? არა მეგობრებო. და ფიზიკა და დაცვა იდეალური, მაგრამ ფეისი 71 კატასტროფა. ვერ შედაო უშველის, ვერაფერი ვერ უშველის. FIFA თუ გააკეთე რაღაცა სიკეთე და 6 თუ 5 რეიტინგი მოიმატა, ეს 91 თუ 2 იყო და 87. ბრავო. არ გამოგადგება, ძანელია რა. Sterling-ი 92 ფეისი, დარტყმა ძლივის მომატეს 82, 79 პასი, 87 დრიბლინგი, მე თუ მკითხავ დრიბლინგი ცოტა მეტი ეკუთვნის. კაია Sterling-ი, ნუ დასაწყისისთვის 1 2 თვე გამოგადგებათ რა. Ну, big foot-ი ნაკლები აქვს, skill-იც, მონი ნაკლები აქვს, 3 4, ხო სადღაც მასი 4 3-ს. კაია Sterling-ი, გამოგადგებათ 2 თვე. და Lukaku, ჩემი საყვარელი ფეხბურთელი. ჩემი მარეგა, ჩემი რავი, ემენიკე, რავი, ჯანიანი ძალიან მაგარი ტოცის საშუალებაც ჰქონდა. აა FIFA 21-ში ძალიან მაგარი იყო. ტოციც, ანუ კარნავალის ივენ, ანუ კარდი ყავდა ლუკაკუ და ისიც რავს მონსტრი იყო 98-იანი, სასწაული იყო, მაგრამ რავი, ძალიან გადაბუსტული იყო. ჩვენში დარჩეს და FIFA 21-ში ბოლოს საქართველოს გამოვიდა. ძალიან ის იყო რა, აი ძალიან. ბატონო ეკუთვნის 88. 89 გაბერილი იქნება და იმენა 87, 88 ამ კაც ეკუთვნის. მეტი არა. იმიტომ რომ 89, 90. Ну ეხა Chelsea-ში კარგად თამაშობს, გოლი გოლზე გააქვს და შეიძლება ტრა იანვარში რომ აწიონ. 84 ფეისი. Ну აჩქარება, ანუ sprint speed-ი უფრო კაი აქვს და ექნება შიდა სტატებში. 87 დარტყმა, ბაზარი არა, 74 პასი. კაია, 78 დრიბლინგი, კაია, ფიზიკა 83, კაია. კაია, რავი. უნდა გავტესტო, შანსი არა ლუკაკუ. ლუკაკუსთვის შევაგროვებ ფულს და ამას რავი Hunter-ზე სახის გავაზრებ. Ну, engine-ი ცოტა ტლანკი იქნება, მაგრამ არავითარს نيكოლოს ეგეთები არ შეიძლება გაკაჩებს. Bruno Fernandes, Penaldo, თუ რას ეძახია? Penandesh, Penandeshi. ოხ. აინა ხალხ. პენანდეში შეარქვეს 75 ფეისი, 86 დარტყმა, 89 პასი, 84 დრიბლინგი, 77 ფიზიკა, დაცვა 70. პოგბა 75-ია. და ბრუნოს 70. ცოტა აცდენილი. Ну, engine-ზე შევთანხმდებით რა, რა ვიცი. Kai Card-ი იყო შარშან და წელსაც Kai იქნება და
ჩემი აზრით ფეისი რა ვიცი 80-ზე აუწევდი, ხუთით მომატებდი რა. ბრუნო ძალიან მაგარია, სასწაულია რა, ლაპარაკობ სინამდვილეშიც და ფიფაშიც გაი. და რა ხდება, რა ხდება, რა ხდება. Ну, мане Эдерсонი განвихილეთ ალბათ, ნახეთ, ვისაც არ გაქვთ ნახეთ, წინა ვიდეო ნახეთ, ან ეს ვიდეო რო დამთავრდება, ამ მოაგდებ წინა ვიდეოს და მანეზე და ედერსონზე რა ვთქვი, შეგიძლიათ წინა ვიდეოში ნახოთ, იმიტომ რომ განвихილეთ, რო არ დავკარგოთ და დიდი ვიდეო რო არ გამოვიდეს. Алисоны Сони, ნახე როგორ, ну, ალბათ FIFA მას გათვალა, Алисоны Сони. Алисон. Ну, რა თქმა უნდა, როგორც მანეს შემთხვევაში და ედერსონის შემთხვევაში ორივე განвихილეთ, ორივე უფია, კაია, სასწაულია. ვანდეი კი სალაჰიც განвихილეთ, კი ბატონო, ნახეთ წინა ვიდეოში. კანტეც, ну, კანტე ფავორიტია, კეინს მომატებული აქვს ფეის, მაგრამ მაინც ცოტა კანტე წელსაც კარგი მაგარი იქნება. და ტოტი კანტეც უბეჭველი გამოვა. KDB კრისტიანოც განвихილეთ, კი ბატონო. А, ну максимуми იყო. ესე იგი, ყველაზე მაღალ რეიტინგიანები პრემიერ ლიგაში კრისტიანო რონალდო და დე ბრუინი. Ну, ესეთი ამბები იყო. ეხა მოდი, პატარა ჭრა იქნება. Ну, რავი, დაწერეთ, ну, პრემიერ ლიგამ რო აჯობა, ну, თვათ ისეც არ აჯობა. იქ ლორენტემ გამოუცა. ლორენტეს სტატებმა გამოუცა. Ну, დე იონგზე ვიცოდით. ეხა პატარა ჭრა იქნება. Да განвихил. Да, როგორც დაგპირდით, გადავედით დორტმუნდის რეიტინგები, ну, ბუნდესლიგას გამოვა, მაგრამ მოდი უცბად განвихილოთ ჰოლანდის სასწაული 80-იანი ჰოლანდი, ну, Facebook page-ზე დავდეთ, ну, თავიდან ფეიკი მეგონა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის Twitter-ზე და ეს ფეიკ სტატები, აი, სხვათა შორის დეპაიზე იყო 88 ეწერა და აგერ ოფიციალურად 85-იანი გამოვიდა, რაც მე გამიკვირდა. ჰოლანდი არის ძალიან მაგარი. Ну, ბევრი ვერ ითამაშებთ, ну, იმიტომ რომ სკილებზე არის დამოკიდებული. Ну, პლანქია ის, მაგრამ ეს კაცი უნდა ავიყო, ну, 88-იანი, 89 ფეისი, 91 დარტყმა, სასწაული, ну, პასი 65 არ ვიცი, 80 დრიბლინგი, 88 ფიზიკა. კი ბატონო, ყველაფერში ვეთანხმები. ჩემი აზრით, რა ვიცი, ეს ანუ უფრო ის იყო მოლოდნელი იყო ჰოლანდის სტატები. Ну, ბევრმა შეიძლება დაწეროთ, რომ ეკუთვნის და რა, მე უფრო მეტიცო, ну, მეტი არ ეკუთვნის. ბევრი წერდით, რომ ბაპეს 91 და ჰოლანდს 88. არა, ბაპემ ჰოლანდზე ბევრი რამე დაამტკიცა, მოდი მაგაზე შევთანხმდეთ და ჰოლანდის სტატები რა ვიცი, ცოტა მებევრება, თან მიხარია. თან არა, ну, 84-იანი კარდი იყო FIFA 21-ში. 86-7 წავიდოდა მაქსიმუმ, 6-7. 88 ძალიან მაგარია. თან მიხარია, რატომაც არა, უეჭველი გავტესტავთ მეგობრებო ჰოლანდს. Ну, 3-3-ზე აქვს სკილი და ვიკფუტი, თუ მომატება, ვიკფუტს მომატებენ. ჰოლანდი რომელი სკილერი არის, ხედავთ ხო სტილი როგორ თვითონ როგორ თამაშობს, იგივე სტილით ვითამაშოთ FIFA-ში. Ну, ви ту момотеба, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, skills არ მომატებენ. მომატებენ weak foot-ს 4 გაუხდება. მე ეგრე მგონია. შეიძლება უკვე მომატებულია. Skill-ი თუ მომატეს 4, გამიკვირდება, იმიტომ რომ Messi-საც 4 skill-ი და Holland-საც. ლოგიკა სადა. Ну, FIFA-ში ცოტა უჭირს ლოგიკას. Ну, დანარჩენები ხა Hummels-ი, Royce-ი, Guerrero, Witzel-ი, Emre Can-ი წავარა Liverpool-ის Emre Can-ი, კაი. აზარის მაზარი, რამდენი ვილაპარაკე 82 არის. Ну, აღარ ჩამოვარდება ზმას ის 85-ია. ბრანტი, ბურკი, ну, მალენი, ამის არასწორი, ამის ჩეთერი არასწორი. მალენი ძალიან მაგარია. მოგეთ, აქედან გამოვარჩევ ჰოლანდი, მალენი და იმრე ჯანი, აა, წავარა. ბურკი არა. დანჩენი არა. და აზარის, ა, როის ა როისი ნელია 73 არა როისი კაი იყო თუ ეს იყო რა ვიცი ალბათ მოგეწონათ ესე განвихილეთ ერთად რჩევების მოგიცით რაც უნდა ქნათ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ განმეორდები რომ نيكოლოს ამას მირჩევ نيكოლოს ეს გამომადგება და აქედანვე დაიმახსოვრეთ ეს ფეხბურთელები დამიჯერეთ იმიტომ რომ FIFA არის დიდი ესეთი არაფერი არის შეიძლება გეიმპლეი ну არა ბევრი რაღაცები იცლება ხოლმე ვიზუალი გრაფიკა ზოგადად გეიმპლეი და ასე შემდეგ მაგრამ ძირითადად აა ეს
ბაზა იგივეა ხოლმე და რა ფეხბურთელებზეც გითხარით, ეგ გაითვალისწინეთ, გამოგადგებოთ. Ну Суэс იყო, ნახეთ ჰოლანდი, ну დანარჩენები კიდე წამოვა, სერია A, ლიგა 1, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნენელა მიუყვებით და რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ესეთი ვიდეოები, ну სანამ გახურდება სეზონი, სანამ FIFA გამოვა. აი ესეთი ვიდეოებით მოგამარაგებთ. არ ვიცი ხა შარშან სკილერების ტოპები ნახეთ ვინ არის სკილერები. Ну არ ვიცი, FIFA იმედია ამაზეც გააკეთებს აქცენტს და გამოვა. მოდი ესე ჯობია, უფრო ლამაზად არის ხო? Ну რავი, დაგემშვიდობებით აქ ვიდეო ძალიან დიდი რო არ გამოვიდეს, ალბათ 9:30-ზე გამოვიდოდა. იდეალურია და მოკლედ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, უკვე რა თქმა უნდა საუკეთესო რეიტინგი. Албат, რა ვიცი, ლიგა 1 იქნება. Ну, ბევრი არის და მიყვეთ ესე რა. Хо, რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ. Წვიტოთ ლაიქს, დავალაიქოთ ეს ვიდეო და ვინც ახლები ვართ, გამოიწეროთ ზარის ღილაკით და წავედი ახლა დაგემშვიდობებით და ვისაც გაინტერესებთ, ალბათ დაბლა ხედავთ Facebook-ზე გამოყვევით, რა თქმა უნდა Instagram-ზეც მოიწონეთ, დააფოლოვეთ Instagram-ი. Და Facebook-ზე ნახეთ ხოლმე ინფორმაციები FIFA-ზე აბსოლუტურად ეგრევე როგორც ინფორმაცია გამოვა, ეგრევე ინფორმირებულები იქნებით თქვენც, ну ფეხბურთელებით რა თქმა უნდა და FIFA-ზე ყველაფერი და ზოგადად ფეხბურთის თემებზე ესე განვიხილავთ ხოლმე და ну მოვლენები სიტყვაზე ნაკრების თამაშებზე, იქ ემოციური გოლი რამე, გოლი кай ხანი არ გავიტანია, მაგრამ იმედია ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენი ნაკრებიც გაგვახარებს და გაიტანს ბევრ გოლს. დაგემშვიდობებით, კოსნით გეხვევით და რავი, 27 სექტემბერს ველოდები პირველ სტრიმს. კარგად.